სახელით მამისათა და ძისათა და სულისა წმინდისათა. ყოველი ადამიანი დღეს ფიქრობ ურწმუნოს და მორწმუნეს. თანაბრად გწნობს და განიცდის თუ როგორ თვალსა და ხელშუა გვიქრება ის რითაც ცხოვრება მშვენიერია და ცხოვრება თავის აზრს ატარებს, ანუ სიყვარული, რომელსაც უნდა ვავლენდეთ ადამიანები ერთმანეთის მიმართ. იქ სადაც ურწმუნოები ხელშლიან, კითხვას სვავენ, პასუხი არ აქვთ. მერე ამ კითხვას ისე ვივიწყებენ, ხშირ შემთხვევაში პილატესავით, რა არის ჭეშმარიტება და პრინციპში რომ არ აინტერესებს, უბრალოდ რომ სვავს კითხვას. და ჭეშმარიტად ურწმუნო ადამიანისათვის ამაზე პასუხი არ არის. ჩვენ როგორც ქრისტიანებმა უნდა ვიცოდეთ ამაზე პასუხი. ჯერ ერთი ის, რომ სიყვარული არის ღმერთი და თუ გამდევნეთ ჩვენი ცხოვრებიდან ღმერთი და გამდევნეთ ჩვენი ცხოვრებიდან და ეს პროცესი ძალიან ძლიერად არის დაწყებული მთელ სამყაროში. თავისთავად ცხადია, თუ ღმერთს გამდევნე, სიყვარულიც არ იქნება, იმიტომ რომ წყარო სიყვარულისა არის ღმერთი. უსჯულო ცხოვრების წესი. ანუ იმგვარი ცხოვრების წესი, რომელიც ღვთისნებასთან თანხვედრაში არ არის. იგი უფრო და უფრო მეტად და მეტად იღებს ძალიან მძიმე ფორმებს. იქ სადაც ძველად სატანა ინიღებებოდა და როგორც პავლე მოციქული ბრძანებს, სინათლის ანგელოზის სახეს იღებდა, დღეს პრინციპში აღარ ინიღებება. სატანის სიმბოლური ნიშნები ზოგიერთი ადამიანის მიერ ღირსეულათაც ბჭყალებში, რა თქმა უნდა, არის მიჩნეული და ზოგი რქებით დადის და აშკარა სატანიზმს ავლენს თანამედროვე კულტურაც, რაც თქვენ ძალიან კარგად იცით ჩემზე უკეთესად. მთელ რიგ სახელმწიფოებში პირდაპირ მისი კერპი დგას 21 საუკუნეში, რაც არ უნდა სასაცილო ჟღერდეს. აი ეს უსჯულო ცხოვრების წესი და იმდონეზე უსჯულო ცხოვრების წესი, რომელი უსჯულოებაც ყოველ შემთხვევაში ქრისტიანულ ცივილიზაციაში აბსოლუტურად წარმოუდგენელი იყო ცოტა ხნის წინ და დღეს ეს ნორმად, თითქმის ნორმად არის დაწესებული მრავალ ქვეყანაში და ჩვენთანაც ასე სურთ, მაშინ ჩვენ წესით არ უნდა გვიკვირდეს, თუ სად გაქრა სიყვარული. და აი დღეს მათესახარებაში აღმოვიკითხეთ კიდევაც, როგორ ამბობს უფალი: გამრავლებითა უსჯულოებისა და განხმეს სიყვარული მრავალთ. ასეთ გარემოში ძალიან ძნელია ადამიანისათვის ცხოვრება, მით უმეტეს თუ ის აცნობიერებს და თუ ის ხედავს, თუ ის სტიქიურად არ უყურებს თავის ყოფიერებას, იმიტომ რომ ადამიანი ხშირად ძალიან სტიქიურად უყურებს თავის ყოფიერებას. აი სტიქიურად ცხოვრობს. აი როგორც გამოვა, ეგრე ცხოვრობს. არ აქვს დროის აღქმის უნარი. და ამიტომაც არის ხოლმე, რომ ადამიანები ამბობენ: აი დავბერდი, თითქოს გუშინ ახალგაზრდა ვიყავი. როგორ დავბერდი, კაცო, როგორ ვერც კი თვალის დახამხავებაც ვერ მოვა, იმიტომ რომ არაფერს არაკეთებდი და არაფერს არაკეთებდი. რაც იყავი ახალგაზრდობაში, სკოლაში, იგივე იყავი უმაღლეს სასწავლებელში, იგივე ხარ შუახნის ასაკში და იგივე ხარ რომ დაბერდები, უბრალოდ ფორმა გეცვლება და შინაგანად საერთოდ არ იცვლები. და რა თქმა უნდა, მერე გაოცებული ხარ, გავიდა ხო ცხოვრება. არაფერს არაკეთებ. იმას გავს ესეთი ადამიანი, სარმაცი სტუდენტი როა და რო დაიწყება სემესტრი და უჯერ ბევრი დრო მაქვს და გულარხეინად იმყოფება და ბოლოს სესიები რო დაიწყება უკვე 2-3 დღეში და ვაი ვერაფერს ვერ ვასწრებ. ყოველას გამოგვიცდია, ყოველას გვიზარმაცია სტუდენტობაში. მაგრამ სესია და მთელი ცხოვრება რო ესე გადის, ქრისტიანს ეს არ ეკადრება. ქრისტიანი გონივრულად უყურებს არა მარტო თავის ცხოვრებას, არამედ მთლიანად ყოფიერებას. და შესაბამისად, გაცნობიერებული აქვს რა ეს უსჯულოება, მას ეს ძალიან აწუხებს, მას ეს ძალიან ტკივა. ძალიან მძიმეა ამის სატანა. მით უმეტეს, საქართველო ერთი პატარა ქვეყანაა და ჩვენ ყველანი ერთმანეთის მეგობრები, ნათესავები, ნაცნობები, ახლობლები ვართ. და ჩვენ ვხედავთ ჩვენს გარშემო უამრავ უსჯულო ადამიანს, რომელიც უსჯულოებით ცხოვრობს. და საშნელი ტკივილია ეს. და ეს უსჯულო ცხოვრება, ანუ ღვთის ნების საწინააღმდეგო ცხოვრება, ნელ-ნელა უფრო მეტად და მეტად საშინელ, უმსგავსო, სასტიკ ფორმებს იღებს. და აქედან არის მერე ის გავეშებული უსიყვარულობა, დაპირისპირებულობა, აზრებით ბრძოლა, რომელსაც აი ერთი ნაპერწკალი აკლია და გადაიქცევა უკვე ნამდვილ ომში, რაც აგერ ხდება ჩვენ ჩრდილოეთით. და ჩვენ გვიკვირს, აუ როგორ ხდება, როგორ და გავიდეთ ქუჩაში, გავიაროთ ქართველი მძღოლები ერთმანეთს რას უშვებიან, როგორ აგინებენ, როგორ პოლიტიკური პარტიები,
ერთი რამე წაგწდეს ისეთი, რასაც გამოგიჭერე. ან ერთი ხარი, ან მეორე მხარე, ანუ უსიყვარულობა დუხს და სუფევს სამყაროში და მათ შორის საქართველოში. ჩვენ არა გვაქვს ჩვევა, ჩვევა დაიკარგა, აი რაღაცა ჩვევები ხო აქვს ადამიანს, ხო? კულტურის დილობის, მომიტევეთ, უკაცრავად, შემინდეთ და ასე შემდეგ. ხო, რაღაც ჩვევები ხო აქვს, რომელიც სიტყვაში ვლინდება, საქმეში ვლინდება, მოძრაობაში ვლინდება, მიმიკაში ვლინდება. ეს ნიმტევებლობის ჩვევები საერთოდ დაკარგვით იქოს, ეს აბსოლუტურად ატროფია განიცადა. ჩვენ არ შეგვიძლია, რომ ადამიანი შემთხვევით დაგაბიჯებს, ან სპეციალურად დაგაბიჯებს, აუცილებლად ხუთჯერ მეტი უნდა დააბიჯო. არაფრით არ შეგვიძლია, რომ ვაპატიო. არაფრით არ შეგვიძლია, რომ გავატარო. არაფრით არ შეგვიძლია ეს. და აი ამ სიტუაციაში ქრისტიანის ცხოვრება, რა თქმა უნდა, რთულია. იმიტომ რომ არჩენ არ გაპატიებენ, შენს გადაგივლიან. ეშმაკის მუშაობს აქ, რომ როგორმე აყვე ამ სიტუაციას, ამ მდგომარეობას, აი როგორც მაგალითად უფალს როკლავენ ჯვარზე და ბოლოს ეს ცინიზმი, ეშმაკი ხო მას არ მოშორებია, უდაბნოში გამოცდის მერე იქ წერია სახარებაში, რომ გარკვეულ დრომდე განეშორა, ანუ ბოლომდე კი არ განეშორა, მთელი ცხოვრება მის ცდუნებას ცდილობდა, უფალი მერე ამას ხაზგასმითად ამბობს, მოდის ჩემთან და ჩემში ვერაფერს ვერ პოულობს. და ერთ-ერთი ბოლო ბრძოლა იყო ზუსტად, როცა ჯვარზე კვდებოდა და ისინი ქვემოდა რომ ხითხითებდნენ, დასცილოდნენ, ესე იგი ცინიკურად იქცეოდნენ. ერთ-ერთი ბრძოლა მაშინ იყო, რომ ეშმაკი ფიქრობდა, ეგებ გაბრაზდეს სამ ადამიანებზე, ეგებ გაბრაზდეს. ეგება სიყვარული არ ქონდეს. Ну, ეს აბსურდი იყო, იმიტომ რომ უფალი პიროვნულად ღმერთია, მაგრამ ეშმაკს ეს ბოლომდე გაცნობიერებული ხო არ ქონდა. მაგრამ სამაგეროდ ქრისტე ჩვენ მაგალითს გვაძლევს. და აი ამ სიტუაციაში უფალი უცებ გვეუბნება, რომ ქრისტიანი თუ ხარ, უნდა დაითმინო. დარწმუნდეს დაითმინო. არ გახდე მასეთი, როგორზეც ჩვენ საუბრობთ. ყველა რო ესეთი გახდე, შენ არ უნდა გახდე ესეთი. არავითარ შემთხვევაში. და განსაკუთრებულად ეს ევალებათ იმათ, უბრალოდ ეს საინტერესოა იმათვის, ვინც საზოგადოებაში ზემოთ ჩა, ზემოთ დგას და ჩანან, იგივე პოლიტიკოსები, რომ არ გახდე ისეთი, როგორც უღმერთოები არიან. და ეს ვლინდებოდეს შენ სიტყვაში, შენ ქმედებაში, შენ საქციელში, შენ სიტყვის ტონალობაშიც კი. და რა თქმა უნდა, მუდმივ მზაობაში, რომ მიუტევო. და ამიტომ ამბობს, და რომელმა დაითმინოს სრულიად ის ცხონდება, ანუ ის გადარჩება. სრულიად დაითმინოს ნიშნავს, რომ ძნელია ეს დათმენა, მაგრამ ბოლომდე უნდა მიიყვანო შენი ცხოვრების ოვლი სარბიელი. აი ამ დროს. ეკლესია უნდა იყოს ძალიან აქტიური. პასიური კი არა, ძალიან აქტიური. ასაც მაინდამაინც ჩვენ თავზე ვერ ვიტყვით. ერი და ბერის ბრალი თანაბრად არის. მარტო ბერის ბრალი არ არის, ერის ბრალიც არის. ქადაგებელი, მისიონერი, მოძღვარი იქ ჩდება, სადაც მსმენელია და თუ მსმენელი არ არის, ქვებისთვის, კედლებისთვის, კუდრებისთვის, სულიერ კუდრები იგულისხმება. ქადაგებელი, მისიონერი, მოძღვარი არ გაჩდება. ესა ერის ბრალიც არის. თუმცა რა თქმა უნდა ბერის ბრალიც არის. ყოველ შემთხვევაში ერი და ბერის ბრალი ერთნაირად არის, მაგრამ ღვთის წინაშე რა თქმა უნდა პასუხისგებლები ჩვენ უფრო ვართ. და აქტიურობა ეკლესიისა რომ უნდა იყოს, აი აქ უფალი პირდაპირ ამბობს, აი ამ მდგომარეობაში იქადაგოს სახარება ეს სასუფეველისა ყოველსა სოფელსა. საწამებელად ყოველთა წარ, საწამებელად ნიშნავს დამოწმება, რომ დაუმოწმოთ ყოველ უღმერთოს, რომ იესო ქრისტე არის ღმერთი, იესო ქრისტე არის ღმერთი, რომელიც მოვიდა ჩვენს გადასარჩენად, რომ ღმერთი არის სიყვარული. აი ამ საყოველთაო უსჯულოებაში ჩვენ გვაქვს ვალდებულება, როგორც არასდროს ისე გავაქტიურდეთ. და იქადაგოს სახარება სასუფევლისა თელს სამყაროში. და ეს არის უკვე ფინალი ამ სამყაროში, იმიტომ რომ რეაგზელებს და მაშინ მოიწიოს ახსასრული. ანუ ნახეთ, აი ბოლო გაბრძოლება აქ. ეშმაკს რომ რაც შეიძლება მეტი სული დაღუპოს, მაგრამ ჩვენ არ ვაძლევთ მას ამის საშუალება, არ უნდა მივცეთ ჩვენ მას ამის საშუალება, არ უნდა მოუდუნდეთ და კიდევ ვიმეორებ, როგორც არასდროს ისე გვევალება, გააქტიურება ახლა. ეხლა საქართველოს მაგალითს შევხედოთ. ჩვენ ძალიან არ მოგწონს რომ ეს, რა ვიცი, ულტრალიბერალიზმია თუ თანამედროვე ბოლშევიზმი, ძალიან მომწონს, ძალიან კარგად მიესადაგება ამ დღევანდელ უღმერთოებს, ათეისტებს, ამ ულტრალიბერალებს, ძალიან კარგად მიესადაგება. რომელსაც ზულტ ყოველგვარი ქრისტიანული, ძალიან კარგად მიესადაგება. იმით ხასიათებიან ესენი, რომ არ არიან პასიურები. ბოლოს საბჭოეთის ბოლო წლები, 80-იანი წლებიდან დაწყებული,
ის ბოლშევიზმი უკვე მიმკვდარებული ბოლშევიზმი იყო და ის აღარ იყო აქტიური და ამიტომ მაშინ ნელ-ნელა ეკლესია გამოღვიძებას იწყებს 80-იანი წლებიდან საბჭოთა კავშირში. მაგრამ დღევანდელი ეს ლიბერალიზმი ძალიან გააქტიურებულია, იმიტომ რომ ეშმაკი გძნობს თავის აღსასრულს და რაც შეიძლება მეტი სულის მოტაცება უნდა ღმერთისგან. ამიტომ ღმერთო ადამიანი ხო მისი ფაქტურად ადეპტია და რაც შეიძლება მეტად და მეტად აგრესიულობენ ეკლესიის წინააღმდეგ. აქტიურობენ. თუნდაც აქედან ჩანს, სულთა ფიზიკურად ჩანს, რომ ჩვენ ძალიან აქტიურ უნდა ვიყოთ. როგორ უნდა გვაჯობონ მათ? როგორ უნდა გვაჯობონ უღმერთოებმა ანტიქრისტეს სულის გადაცემაში და ქადაგებაში ჩვენ ქრისტიანებს ქრისტეს ქადაგებაში? როგორ უნდა მაჯობოს ვიღაცა ლიბერალმა, რომელსაც ერთი სული აქვს, რომ განაცხოს ეკლესია, მე როგორ უნდა მაჯობოს ქრისტიანს ქადაგებაში, რომ მე ქრისტე იმაზე მეტად არ უნდა ვიქადაგო, იმაზე აქტიური არ უნდა ვიყო? იმაზე მეტი მოშურნეობა არ უნდა მქონდეს? არ უნდა გადავფარო? არ უნდა დავამარცხო? რა მოციქულემა რა ქნეს? მოციქულემა ეგარ ქნეს? თუ იმათ რაღაც საშუალებები აქვს, ტექნიკური მეცხომ აქვს ტექნიკური საშუალებები, როგორ შეიძლება დღეს პასიური იყოს ქრისტიანი? ეშმაკი იმდანაც ძლავრი ხდება, რომ ის ადამიანების გულებში ძვრება და ადამიანებს შიგდენიდან აცდუნებს. ცდუნებული ადამიანების საჩვენებლად გამოყავს ძალიან მაგრად ცდუნებული ადამიანი, რომელიც ანტიქრისტეს სულით არის სავსე და იტყვილება ვითომ ქრისტეა. და აი ამიტომ ამბობს: უკვე თუ ვინმე ქვას თქვენ, აჰა, აქ არის ქრისტე, გინდა იქა ნუკწამ, რამე თუ აღდგენ ქრისტეს მტყუარნი, ცრუ წინასწარმეტყველნი, ყოფდნენ სასწაულებს დიდ ძისა და ნიშნებს, ვიდრეც თუნებამდე, და უკვე თუ ვით არ შეუძლეს რჩეულთა მათს, ანუ თვით ქრისტიანების თუნებამდეც კი ექნება ძალა. ხო არ გახსენებთ ვიღაც ვიღაცებს საქართველოში ეს? აი იტყვისო ქრისტე ვარო, იტყვისო ღმერთი ვარო, სასწაულებს ახდენსო. ხო ხდებით ეხლა? ეხლა მე რომ გამოვიდე ვთქვა რომ ქრისტე ვარო, ღმერთი ვარო, ხო უნდა მიხვდე რომ სახარები საწინააღმდეგო თუ ვიქცევი ამ აფთხილებს უფალი, ვინც იტყვის რომ ქრისტე ვარ, ვინც იტყვის რომ ღმერთი ვარ? ანტიქრისტია ეს მეუნება სახარება და ნუ ცდუნდები. როგორი ბრმა არის ადამიანი და როგორი ძლიერია ეშმაკი, მაგრამ ვის წინააღმდეგ არის ეშმაკი ძლიერი? ვის გულშიც ქრისტე არ არის? და თუ ჩემ გულში ქრისტე არ არის, ვის დავაბრალო? ვის დავაბრალო? ისგანა ჩემი მე რა მithumetes ღმერთმა რო რწმენა მომცა, ღმერთმა თავის დროზე რწმენა მომცა და იმდენი ვქენი რომ ქრისტე განვაგდე, რწმენა განვაგდე და ანტიქრისტე გავამეფე ჩემს გულში. და ვისი ბრალია ეს თუ არა ჩემი? მაგრამ საცოდაობა იცით რა არის? რას ხდება, ვერ ხდება ადამიანი? ქრისტეს ღმერთობის რწმენა რომ გაქვს, აქ შენი თავისუფლების რეალიზება არ მომხდარა. ეს შენი თავისუფალი გადაწყვეტილება, თავისუფალი ნებელობითი აქტი არ ყოფილა რომ აი შენი თავისუფლებით აირჩიე ქრისტეს ღმერთობა? არა, ის როგორც ზღვენი, როგორც საჩუქარი დაუნსახურებლად მოგეცა, მაგრამ აი მერე შენი თავისუფლება ერთვება და შენ უნდა ისწავლო, შეძლო, იცნობდე იმას, გაიცნო ის, ვინც ირწმუნე. და გაცნობა როგორ ხდება? უკვე შენ ყოველდღიურობაში იწყებ ღმერთის ზიებას, შენს განსასწელებში, განსასწელების დროს მოთმინებაში, მოთმინების დროს, ესე იგი, იმედი გეძლევა, იმედი მერე, ესე იგი, უფალი ამ იმას დაგიკმაყოფილებს, ერთი ნაბიჯი ქრისტეს გაცნობავდე, ხან შენ გულ შეეხება და ესე ნელანე და შენი თავისუფალი არჩევანით ირჩევ მის ერთგულებას, ეკლესიის მამებისადმი ერთგულებას, მათ სწავლებას იღებ და ამას შენ ცხოვრებაში ანხორციელებ, ყოველდღიურობაში იღწვი, საკუთარ დაცემულ ბუნებას ებრძვეს. უკვე შენი თავისუფალი ნებელობითი აქტებია ყოველ ნაბიჯში. და მერე ბოლოს რომ გაიცნობ ქრისტეს, რომ მიხვდები რომ ის შენი мама, ის შენი შემოქმედია, მას შენ უყვარხარ, უბრალოდ კი არ გწამს რომ არის, არამედ გაიცნობ ეს გაცნობა რომ მოხდება მასთან პიროვნული შეხება ერთხელ, ორჯერ, ასჯერ, ათასჯერ, მეტჯერ, შენში შემოდის მისდამის სიყვარული. აბა თუ არ იცნობ როგორ უნდა გიყვარდეს? და სიყვარული შესაბამისად ნებელობითი აქტია აქაც, იმიტომ რომ სიყვარულს მერე ჭირდება თავგანწირული ერთგულება. სიყვარული ერთგულების გარეშე ბუტაფორია, რაღაც ესეთი სენტიმენტალური გზნობებია და შეიძლება ქრისტესთან სენტიმენტალური გზნობებით თამაში. ეს არის ნებელობითი აქტი, რომელსაც მეომრი სულის კვეთება ჭირდება, იმდენად დიდი ერთგულება ჭირდება ჯვარცმული სიყვარულს. მაგრამ ჩვენ თავიდან რწმენა მოგვეცა და აი ახალ მოსული რწმენა აი მოვიდა და
და ისე მიყვარს ქრისტე, რა გიყვარს კაცო? რა გიყვარს? არ იცნობდა როგორ გიყვარს. შეიძლება რა არ იცნობდა და გიყვარდეს? ეს სულ სენტიმენტებია დემონისგან მოცემული, ხიფში შეგაგდოს. არაფერს არ გიყვარს. შენ უნდა გაიცნო და მერე გიყვარდეს. და ამიტომაც ესეთი ადამიანი, რომელსაც ეს გონია, რომ აი უყვარს და აი უყვარს. ადამიანიც უყვარს, მოძღვარიც უყვარს, მე მის სამშობლოც უყვარს, ქრისტეც უყვარს, ყველა უყვარს. არ სამშობლო იცის რა არის, არც მოყვასი იცის რა არის. და ქრისტე საერთოდ არ იცის არის და რა უყვარს. აი ასეთ ადამიანებს იოლად აცდუნებს. და ამიტომაც თუ შეუძლეს შეულებსაც აცდუნებენ. ხილში ყოფი ადამიანის ცდუნებას რა უნდა? ხო და მე კიდევ იმეორებს უფალი, როცა გეტყვიან უდაბნოსა, ნუ გახვალ საუნჯეთაშინ, ანუ სახში ნუ გწამს და მე როცებ გეუნება საოცარამეს. რამე თუ ეს როგორ არ უნდა ახსოვდეს ადამიანს, ვისაც ერთხელ მაინც ახარება წაკითხული და როგორ უნდა დაიჯეროს, რომ ვიღაცა თეოდორე გამოვიდა და იძახეს ქრისტე ვარო, ღმერთი ვარო და როგორ უნდა გეგონოს თეოდორე ქრისტე, როცა სახარებაში გეუნება, როგორ მოვა ის? ვითარცა ელვა რა გამოწყინდების მზის აღმოსავლით და ჩანს ვიდრე დასავლამდე. გინახიათ ხო ელვა და პატარა ელვა კი არა, როგორც ხედავთ ხოლმე, აი რო წამოვიდეს აღმოსავლეთ და მთელი ცარო გადასეროს. წარმოიდგინეთ, აი ელვა მაეს მთელი ცარო გადასეროს, აი ესე გამოწყინდებაო. ესე იქნება მისი მოსვლა. გესმით რას ნიშნავს? ანუ ცეცხლით მოვა, ცეცხლივით მოვა ქრისტე. ძალმოსილებით მოვა. რომ ის კი არ იქნება, რომ ქრისტე თუ ქრისტე არ არის, ვიღაცა ხვდება, ვიღან ყველა მიხვდება, ყველა უსჯულოც, უღმერთოც, ქრისტეს მტერიც, მუსულმანიც, იეღოველიც, ყველა მიხვდება, რომ მოვიდა, გაანათა, გააბწყინვა. შიში ზარი დაეცემა ადამიანებს, ვინც ურწმუნონი არიან. იცით, ჩემო ახალი ღვთისმეტყველი რას ამბობს? სულ საუბრობენ, რომ აი დაბრუნდება ქრისტე და ქრისტე მოვა და ქრისტიანებისთვის ეს სიტყვა საერთოდ რას ნიშნავს? რომ მოვა. სულმოსული არ არისო ჩემთან, ნუ იძახის. სულ გულში არა მყავს. და პირიქით ერთი სული მაქვს, რომ როდის ახლა შევხვდები. როგორც პავლე მოციქული ამბობს, რომ გული მეტყვის, რომ გავიდე ხორციდან, რა შეიძლება მალეო. ვის ეშინია ქრისტეს მეორად მოსვლის? ჩემნერ უღმერთო შეიძლება ეშინოდეს, რომელსაც გულში არ აყავს ქრისტე, თორემ თუ გულში ქრისტე გვეყოლა, ქრისტეს მოსვლის რაღაც დრამატიზირება რო ხდება, აუ რო ქრისტეს დაბრუნება, აუ სიკვდილი რა საშინელება. როცა გულში ქრისტე ყავს და როცა არ ყავს, აი ეს არის. და აი მე ამბობს, სადაც ამძორი მუნ შეკრბეს ორბები. და აი ეს, სადაც ამძორი მუნ შეკრბეს ორბები, პირდაპირ განმარტავენ მამები, როგორც ზიარებას, როგორც ქრისტეს ხორცი და ჩვენ როგორც ორბები, აი დასეულები ვართ პირდაპირ. ჩვენ აი ორბი ხო იცი, ათეული კილომეტრები შეიძლება იგზნოს ხორცის, აი სადღაც და მიდის და აი ეს მიზიდულობა. მის არ შეგვილია სხვანაირად. ჩვენ ვერ ვიცოცხლებთ ქრისტეს გარეშე და აი ამ სურვილს, რომ ქრისტეს გარეშე ცხოვრება არ შეგვილია, აი სწორედ აქ ვავლენთ ევქარისტიული ცხოვრების დროს. არ შეგვილია ჩვენ სხვანაირად. ამიტომ თქვენ როცა გაგიდით ზოგჯერ თვეები და უზიარებლები ხართ, ეს ნიშნავს, რომ თქვენ ქრისტიანები არ ხართ. და უნდა გახდეთ, სანამ ცოცხლები ხართ. არა და წეღა რამდენჯერ ვთქვით, ხო? ესე იგი სახარებაში ხო წერია და როგორ ვერ ხვდება ადამიანი? და აი ამაზე პასუხი დღევანდელ სამოციქულოში, მეორე კორინთელთა მიმართ ეპისტოლე მეოთხე თავი. ჩვენი სახარება ხშირად დაფარულია, ხო? დაფარული. და ვისთვის არის დაფარული? და პასუხი, წარწმედილთათვის არის დაფარული. დაფარული კიდე ეცეთ რას ნიშნავს? იმას კი არა, რომ წერია როგორ მოვა უფალი და რომ ვიღაცა რო იძახის ქრისტე ვარო და უნდა მიხვდე ამას, ეს ქრისტე არ არის, სახარებაში გეუნება რო თუ ვიმე იტყვის ქრისტე ვარო, ის არ არის ქრისტე, ელვასავით მოვა და შე რომ მაინც მიდიხა, მარტო ასათებისთვის კი არ არის დაფარული. აი მე მაინტერესებს, როდესაც ადამიანმა ხო უნდა იფიქროს, ესე იგი მე მწამს რომ იესო ქრისტე არის ღმერთი და შესაბამისად მწამს რომ მან თავის სიტყვა თქვა, ეს სიტყვა დაფიქსირდა და მან როგორც ყოვლის შემძლემ შემოინახა. რა მომე ხომ? აი, სახარებაში ყველაფერი დასაჯერებელია, რავი რამდენი ხარ.
ყოვლის შემძლე ღმერთს როგორმე არ გაუჭირდებოდა თავის სიტყვის შენახვა. თუ სახარებაში ღვთის სიტყვა არ არის ღვთის სიტყვა, მაშინ ქრისტე არ არის ღმერთი, მაგრამ ქრისტე რო ღმერთია, მე სხვანაირად გავიგე შიგნიდან და სახარების შესწავლა მე დავიწყე. და ყველა ესე ვარ, ჩვენ გავიგეთ, რომ ქრისტე ღმერთია და მე დაიწყო ჩვენ ეს პროცესი ღმერთის ქრისტეს შემეცნებისა. და აი, ესე იგი, თუ მე მწამს, რომ ქრისტე ღმერთია და მან მის თავის ნებას აცხადებს სახარებაში. და მე თუ მისი კითხვა არ მინდა, იმიტომ რომ წავიკითხე ერთხელ, ორჯერ და ახალი არაფერი არ არის და ნუ ვიცი რა წერია და არ მინდა. და არ მინდა ну гадис რა კვირები, თვეები გადის, მე მოზღვართან მოდის ადამიანი, კითხულობს ახარებას, აი რაღაც ისევე ვერ კითხო რაღაც. კითხვა რო დაუსვა საკუთარ თავს. თეოდორე, რატო არ კითხულობს ახარებას? ესე იგი ღვთისნება არ გაინტერესებს. არ გაინტერესებს ღმერთს რა უნდა? როგორ შეიძლება ეგ არ მაინტერესებდეს ღმერთს რა უნდა? აბა ეგ მაინტერესებს, თუ მაინტერესებს. და მე რატო არ კითხულობ? და გაჩუმდები, იმიტომ რომ მაშინ უნდა თქვა, რომ იცი კითხულობ და ვერ ვიგები ღმერთს რა უნდა? ეს არ ნიშნავს იმას, რომ და ამიტომ არ გაინტერესებს. ანუ სახარების კითხვა არ გაინტერესებს. ეს არ ნიშნავს, რომ დაფარულია შენთვის. იმიტომ რომ მე გეუბნებით, რომ თუ სახარება დაფარული არ არის, ყოველ დღე რომ იკითხო ათეული წლების განმავლობაში, ის ყოველ დღე ახალია და ახლებურად და სიღრმისეულად უფრო და თვისობრივად სხვანაირად ავლენს ღვთის ნებას. ის არასოდეს არ არის ერთ და იგივე. ამას ძალიან ბევრი წმინდა მამა ამბობს. ეს დასტურდება გამოცდილებით. ხო და შენ რო შენთვის ერთ და იგივეა, დაფარული ხო არის ეს? და თუ დაბარულია, ნახეთ რა გიწერია, წარწმედულთათვის არისო დაფარული და არ უნდა გამოფხიზლდე. ანუ სახარებისადმი ესეთი ნიჰილისტური დამოკიდებულება ნიშნავს, რომ სერიოზული პრობლემა გვაქვს ცხოვრების საკითხში და ესეც უნდა ნიშანი იყოს, რომ გამოფხიზლდეთ. და ნახეთ მე როგორ ამბობს, წარწმედილთათვის ხო არის დაფარულიო და მე აგზელებს, რომელთაც, ანუ ასეთ ადამიანებს ღმერთმა დაუბნელა ურწმუნო გონი. ღმერთმა დაუბნელა ეს სიტყვათა წყობაა ესეთი, თორე ეს ნიშნავს, რომ ღვთის განგებულება ჩანს ამაში, რომ ამ ადამიანს ანუ ფაქტის კონსტატირება ხდება. გონება, ანუ შემეცნების უნარი დაბნელებული აქვს. და რატომ? იმიტომ რომ ურწმუნოა ეს შემეცნების უნარი, ურწმუნო გონი დაუბნელა. და რწმენის წყარო ვინ არის? ღმერთი, ანუ ღმერთი რწმენას ართმევს ადამიანს. ღმერთი ხომისა რწმენა. და მე შეიძლება წაართვას ეს რწმენა. ღმერთი რწმენას ართმევს ადამიანს. რათა არ ბწყინავდეს მათთვის ნათელი ქრისტეს დიდების სახარებისა, არ ბწყინავს, არ ანათებს, შეაფუთხებს ქრისტეს, შეაფუთხებს სახარებას, განლანძღავს ეკლესიას, გადაულის გადმოულის. აბა ღორი შეუშ საკურთხეველში რას იზავს? ან ძაღლი. შეუშვი აბა. აი რასაც ღორი და ძაღლი იზავს საკურთხეველში, იმას აკეთებს ურწმუნო ადამიანი ეკლესიის მიმართ. იმას აკეთებს სასულიერო პირების მიმართ. ის გაუკეთეს ჩვენს პატრიარქს. და სადაც მიწვდნენ მოკლეს კირიონი, აი ამას აკეთებს ურწმუნო ადამიანი. და თვითონ განკაცებული ღმერთი ძაღლებ მიესიეს და დაჯიჯგნეს, როგორც დავით მეფსალმუნი ამბობს. ამას ამბობს, ძაღლებ მომესიან და დამჯიჯგნეს. წინასწარმეტყველურად ამბობს უფალი დავით მეფსალმუნის სიტყვებში, ფსალმუნებში. ადამიანი ვეღარ ხედავს იმ წინვალებას, რომელიც არის ნათელი ქრისტეს დიდების სახარებისა, ქრისტესი, რომელიც ღვთის ხატია გვახსენებს. ანუ ღვთის ხატი რას ნიშნავს? ესეთი ხატი კი არა, ან მე როგორც ღვთის ხატი ამას კი არ ნიშნავს. ქრისტე ღვთის ხატი ნიშნავს უშუალოდ ღმერთს მაჩვენებს, ვინც მე მიხილა, мама იხილა, ანუ შემოქმედი იხილა და თავად ქრისტეს შემოქმედია, ქრისტეს мама ამ შემთხვევაში არა ჰიპოსტასური გაგებით, არამედ როგორც შემოქმედი, ანუ ქრისტეს ხილვა ღმერთის ხილვას ნიშნავს. და მე მახსენებს ღმერთმა, რომელმაც ბრძანა ბნელიდან ნათლის გამორწყენება, გახსოვთ ბიბლიაში, და იქმენ, და თქვა ღმერთმა, იქმენ ნათელი. ეს როცა სამყარო იქმნება, გალაქტიკები იქმნება და ეს მატერიიდან რო იწყება მოწესრიგება, ჯერ მატერიას შექმნა და მე ამ მატერიიდან მატერიის მოწესრიგებას იწყებს. ეს მატერიის მოწესრიგება პირველ რიგში ვლინდება იმაში, რომ სინათლე იქმნება სამყაროში და აი კოსმოგონია გადმოცემული. გესმით რაზეა ლაპარაკი? აი უზარმაზად ხო ვიცით სამყაროს ზომები რა
მიუწვდომელია და აი ამ უზარმაზარი სამყაროს შემოქმედი ღმერთი ამ კოსმოგონია რომ ქმნის ეს ძალმოსილი საშინელი ძალ საშინელი ძალმოსილი საშინელი ძალის მქონე გონება მიუწვდომელი ძალის მქონე ღმერთი რომ აი ამ უზარმაზარ სამყაროს ქმნის სწორედ ის ღმერთი მე რა ამბობ სწორედ ის ღმერთი მან განანათლა ჩვენი გულები მან მოიცალა ჩემთვის პატარა არსებისთვის რათა გავებწყინვებინეთ ღმერთის დიდების შემეცნებით იმიტომ გამანათლა რომ მე ღმერთი შევიმეცნო და ეს შემეცნება როგორ ხდება რომ ჩემში სხივოსნობს იესოს სახე ჩემშია ქრისტე ჩემში აი სიმონ ახალი ღვთისმოწყალე როგორ მნიშვნელოვანია რომ ქართულად იყოს აი ეს არის აი რა ვიცი რა შინაგანი ცხოვრების სულიერი შინაგანი სულიერი ცხოვრების მადიდებელი წმინდანი როგორ შეიძლება ვიყოთ მართლმადიდებლები და არ ვიცნობდეთ ამ უდიდეს წმინდას ხოლო ეს საუნჯე ანუ საუნჯე რა ღმერთი ჩემში ხო ქრისტე ჩემში მე პავლე იყვის ქრისტე პავლე სხვაგან იყვის ახაც პავლე ამბობს მაგრამ სხვაგან ამბობს ქრისტე ჩვენში ეს არის მთავარი რაც მოიტანა ახალ აღთქმა ეს საუნჯე სადამ აქვს თიხის ჭურჭელში რომელიც მე ტაძრად იქცევა იმიტომ რომ ქრისტე ჩემშია და თიხის ჭურჭელში რას ნიშნავს რომ შეხედე, მიცვალებული ნახეთ, ჩონჩხი ნახეთ, აი იქ არის, იქ შიგნით არის დავანებული. შიგნით. და ზოგ შემთხვევაში, რომ ტაძარი ხდება ადამიანის, სხეულია ღვთის ტაძარი ხდება, გარდაცვალების მერე ცავლეს თავის თავს. აი ხლა ათონის თაზე რო ვიყავით, მარიამ მაგდალინელის სხეულის ნაწილი არის ფილოთეოს მონასტერში, თუ არ ვცდები, ფილოთეოს თუ სიმონა პეტრეს მონასტერში არ მახსოვს ზუსტად. ეს ცნობილი ამბავია, მაგრამ ერთია რომ ცნობილია, ხა გეტყვით. მისი ტემპერატურა არის 26.6. ძვალია ხელის. მაგრამ ეს სიტყვა, მაგრამ აი რო არის სხვადასხვა ნაწილები, ხო, ყველა წმინდანი ხო ერთნაირად სხვადასხვანაირად ვლინდება სასწაული. ხო, სიწმინდა. და ჩვეულებრივი გრილია ყველა ტემპერატურა და ამას დაადებ და თბილია. საოცრება ადამიანის ტემპერატურა. მაგალითად თეოდორე სტრატილატის თავის ქალა ვატოპეჩია და მიმიყვანეს მასთან და სურნელება აქვს მუდმივად სულ ანუ ყველა სხვადასხვანაირად ავლენს და ეს ნიშნავს იმას რომ ეს თიხის ჭურჭელი ტაზრად რო იქცევა მე ღმერთი მოქმედებს ღმერთი რჩება მასში დავანებული გესმით ამიტომაც არის თაყვანისმა წმინდანებისა და მაგრამ მეორე მხრივ მე არ უნდა დამავიწყდეს რომ ეს მე კი არა ვარ მე თიხა ვარ და თიხაზე უარესი კიდე ჩემში ქრისტე ცხოვრობს და ეს არ ვარ დამავიწყდეს ამიტომ არის თიხის ჭურჭლები დაგვაქვს რომ ამ ძალის სიდიადე რომელსაც ჩვენ უნდა ვგზნობდეთ და განვიცდიდეთ თუ მორწმუნეები ვართ ღვთისგან არის და არა ჩვენგან დიადეა ქრისტიანობა დიადეა მართლმადიდებლობა უმშვენიერესია და აი უბრალოდ რამხელა წყალობა გვაქვს ჩვენ ქართველებს რომ აქ დავიბადეთ სადაც ჩვენმა წინაპრებმა ხმლით საკუთარი სისხლით ლოცვით ბრძოლით ღბაწლით მოიტანეს გაწყდნენ როგორც ილია ამბობს გავწყდით ქრისტესათვის მე-15 საუკუნეში გიორგი მე-7-ის დროს საქართველო გაწყდა, ისე გაწყდა, რომ ზოგიერთი ისტორიკოსი გიორგი მე-7-ს აკრიტიკებს და ამბობს ის ცუდი მეფე იყო, არ იყო დიპლომატი. მე ეს არ ვიცი, მაგრამ ერთი რამე ვიცი, რომ გიორგი მე-7-მ და მასთან ერთად ქართველმა ერმა არ დათმო ქრისტე, რაც უნდოდა თემურლენგს. თელმა ჩრდილოეთ კავკასიამ დათმო. ყველა გამოსულმანა, ყველა. საქართველო გაწყდა. ისე გაწყდა რომ მის მერე სახელმწიფო აღარ მქონია. მე ეს იყო ბოლო მეფე გიორგი მე-7 იყო ბოლო მეფე ერთიანი საქართველოსი. მაგრამ არ დაუთმო და ხელმოწერით დაადასტურა იმ ურჯულომ რომ საქართველო დიახაც ქრისტიანულ ქვეყანად დარჩებაო. და წარმოიდგინეთ რამხელა ღვაწლი გაწიეს და როგორ უნდა ვმადლობდე ღმერთს რომ მე იმ ადამიანების მემკვიდრე ვარ. ჩვენ ქრისტიანები გენეტიკური მემკვიდრეცა ვართ. და სულიერი მემკვიდრეცა ვარ და როგორი პასუხისგებლობა გვაქვს ჩვენ მომავალი თაობების წინაშე. ამიტომ მადლიერებით როგორ სავსე უნდა ვიყოთ ღვთისა წინაშე და ჩვენი დიდი წინაპრების წინაშე. და რამხელა პასუხისგებლობით ვარ დატვირთული.
ამიტომ ჩვენ არა გვაქვს დრო, რომ ჩვენი დრო ესე უქმად გავფლანგო და ამიტომ არც ერთი წამი დიახაც მართლაც, არც ერთი წამი ქრისტეს გარეშე ესე უნდა ვცხოვრობდეთ და ეს გულმხურვალება თუ გვექნება, ჩვენი ცხოვრება ესეთი საინტერესო გახდება, რომ ყველაფერი დანარჩენი ამ ქვეყნიური წარმატება მეორე ხარისხოვანი იქნება, იმდანაც მდიდარი და ბედნიერი ცხოვრება გვექნება, იმიტომ რომ შიგნით ანთებული იქნება ცეცხლი, რომელსაც ქვია იესო ქრისტე. ამინ. მადლი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტეს და სიყვარული ღვთისა და მამის და ზიარება სული საწმინდისა იყოს თქვენ ყოველთა თანა. ამინ.